Амцотапши республикур саавадму копаши жандатсу самистро самедицино холдингис армомадгелебиси да клиникис персонали шехвадра ицгеба. Как это туара шехвадра зазгебам да комментара бида конкретулат разак итхебис ганхила икекмебам. Шехвадра зэмэст Тамар Надаре ишулик ветхусроменц гиетерши гуэртеба Тамар Гисмент. Сурандинимец отец индайцо республикур саавадм опуши танам шролебис натил сада самедицино холдингис армомадгелеб шорис шехвадра рогурц шехвадрис дацгебис цин самедицино холдингис хамзванелма Георгий Нукидзем ганмарда исни шецдебиан ყველა იმ კითხვას გაცენ პასუხი რომელიც რამდენიმე დღეა რაც საავადმყოფოს თანამშრომლების ნაწილს გაუჩნდა და აქვთ სხვადასხვა სახის დეტალების დაზუსტების აუცილებლობა განსაკუთრებით კი ეს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მათთვის შეთავაზებულ პაკეტებს შეეხება კომპენსაციებთან დაკავშირებით კომპენსაციები რამდენიმე სახისა ის გულისხმობს როგორც დასაქმებას ისევე 4 და 12 თვიან ანაზფულად კომპენსაციას ასევე სამწლიანს თავად კლინიკის წარმომადგენლებს თანამშრომლებს შეხვედრის დაწყებამდე კომენტარი არ გაუკეთებიათ თუმცა ისინი დღეს უკვე მეორე დღე არის რაც საპროტესტო აქციის რეჟიმში იმყოფებიან ისინი აცხადებენ რომ მათთვის ეს შეთავაზებები არის მიუღებელი და მათი უმრავლესობა არ აპირებს რომ დაეთანხმოს ამ შეთანხმებას რადგან არის ბუნდოვანი სწორედ ალბათ ამასთან დაკავშირებით დასვამენ ისინი დღევანდელ შეხვედრაზე ძირითად შეკითხვებს ასევე მათი მოთხოვნა არის რომ ჯანდაცვის სამინისტრომ საკუთარი გადაწყვეტილება საავადმყოფოს დემონტაჟთან დაკავშირებით გაუქმოს ვინაიდან მათი თქმით სავსებით შესაძლებელია გაგრძელდეს აღნიშნულ შენობაში უწყვეტი ფუნქციონირება და არის რესპუბლიკური საავადმყოფოს ეზოში იმხელა ტერიტორია რომ ცალკე აშენდეს სხვა შენობა ამასთანავე ისინი არ ეთანხმებიან ექსპერტულ დასკვნას რომელიც მიხედვითაც აღნიშნული შენობა საჭიროებს დემონტაჟს და ის არ ექვემდებარება რეაბილიტაციას. Როგორც გითხარით, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო ეს შეხვედრა და მოხდება თუ არა რაიმე სახის კონსენსუსი მხარეებს შორის, ეს შეხვედრის შემდგომ გახდება ცნობილი, რაც ისინი მედიასთან გააკეთებენ უკვე დამატებით კომენტარებს. Чайнишна мориги шехведра самедицино персоналтан республикури саавадмყოფოს маттан арсебул კითხვებზე რომელიც მათ გააჩნიათ სამინისტროს მიერ გაცემულ შეთავაზებებში შესაბამისად ვიმსჯელებ ჩვენ მზად ვართ რომ მათ გავცეთ ეს პასუხები და ყველანაირ შეკითხვაზე უპასუხოთ რითი დასრულდება შეხვედრა ეს ალბათ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი შეხვედრის დასრულების შემდგომ მანამდე კი დღეს როდესაც რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლების ნაწილმა საპროტესტო აქცია გამართეს მათ დაანონსეს ხვალ ჯანდაცვის სამინისტროსთან ასევე მორიგი საპროტესტო აქცია თუმცა ცნობილი ხდება რომ ხვალ ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი მათთან შეხვედრას აპირებს მადლობთ თამარ ნადარეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში